აგზელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი მომღერალი თქვენთვის საყვარელი მომღერალი დათო ნეფარიძე რომელიც დღეს გვესტუმრა მოგესალმები საღამომშვიდობის დათო მოგესალმები თაკო მივესალმები თქვენს ერთგულსმენელებს ხარია თქვენი სტუმრობა მადლობა მეც მეხარია რომ გვესტუმრე თან ბევრი საინტერესო სიახლეა შენსკენ მე როგორც ვიცი სიმღერა რომელიც აი ახლებური ვერსია რომელიც ახლა დაპრემიერა ერთება ჩვენს ტალღაზე დღეს კლიპი იხილა მაყურებელმა რუსთავიორზე კი ბატონო და დღეს უკვე ექსკლუზიური პრემიერა შედგება არ დაიდარდოს ეთერში. კარგი, სანამ ამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, მოდი ორიოდე სიტყვით ერთად შევაჯამოთ 2019 წელი, იმიტომ რომ უკვე ნელ-ნელა ვაცილებთ ხო? 2019-ს რამდენი წარმატებული აღმოჩნდა შენთვის, შენი კარიერისთვის, წინსვლისთვის იგივე შენი ასე ვთქვათ სხვა საქმეებისთვის. აი რაც შეეხება 2019 წელს, ნამდვილად სიახლეა ის რომ შევხვდი ძალიან მაგარ მუსიკოს და ძალიან კარგ ადამიანს, რომელსაც თავიდან ბოლომდე ვენდე იმაში რომ რაღაცას კარგს გავაკეთებდით, შეკრიბა ბენდი, ცოცხალი ბენდი. ნიკოლოზ ლეჟავამ და ანუ სიახლე ის არის რომ ცოცხალი ბენდი ხავს ახლა და ინტენსიურად მუშაობთ. ანუ ძირითადად ის სიმღერები, კი ბატონო, რომელიც ჩაიწერება და ის კონცერტები, სადაც შენ მიიღებ მონაწილეობას, ეს იქნება ბენდთან ერთად, ხო? რა თქმა უნდა. ანუ ერთობლივი რა, ძალიან დიდი ფუფუნება. ეს იგი ფუფუნება ერთია და აი ხო ადამიან მუსიკოსი ხო სულეძებს რაღაც კიდე რა და როგორც იქნა ალბათ იპოვე ის ადამიანები და ის ადამიანები და ის მუსიკოსები, რომლებმაც გამიგეს, გაუგეთებთ მაგას. ეს ერთ ამას უნდკოზე. და დათო რა ქვია ბენდს? ბენდს ჯერ სახელი არ ქვია, ამას ფიქრობთ, არის რამოდენიმე ვერსია, მაგრამ აი ბოლომდე რომ ჩამოყალიბდებით, აუცილებლად სახელიც ექნება და მე ვფიქრობ ჯერ სამუშაოა ბევრი საჭირო, ბევრი სიმღერები გვაქვს გასაკეთებელი, არის უკვე პროგრამა შედგენილი გარკვეული ნაწილი და მალეგეს თომრები თიქით ვიერა საახალწო სიმღერას გამოდეთ. საახალწო სიმღერაც იქნება ეს. საახალწო სიმღერაა, დიახ. მაგრამ ბევრი სიახლეები ხდება შენსკენ და ანუ ლაივიც გვექნება შემდეგ კვირას, როცა გვესტუმრები, ეს თომრები არ დაიდარდო საახალწო სიმღერით. და ეს იქნება ბენდთან ერთად. აჰა. გასაგებია. კარგი, და ახალ წელს რა შეიძლება? ვიცით უკვე სადვართ სათხვდებით ახალ წელს. არაფერი არ ამას დაგეგმილი, ხომ გეუბნებით ამ კლიპზე, ამ სიმღერებზე რაც ჩავწერეთ, რამოდენიმე სიმღერა ჩავწერეთ, მუშაობთ და როგორც მოიხსენებ, ესეთი ადვილი არ არის რა, სულ გადარბენის რეჟიმში ვარ. დანარჩენს ვნახოთ. ეს დაგეგმილი ჯერ არაფერი არ არის. გასაგებია, თუმცა უკვე ერთობლივი იქნება ის პროექტები, რომელსაც გააკეთებ დათო ნეფარიძე, ანუ იქნება იმ ბენდთან ერთად, ხო? ცოცხალი შესრულება. გასაგებია. იმიტომ რომ ამ ცოცხალი ბენდის შემდეგ ალბათ აი ესეთი უკვე ელექტრონული ხმა არც მომეწონება, უკვე ესე თქვენ თვითონ ნახავთ. გეთანხმები. სულ სხვანაირად წარმოჩნდა ყველაფერი და ეს ძალიან კარგი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ნებისმიერი მუსიკოსის ოცნება არის ბენდთან ერთად მუშაობა და საკუთარი ბენდის ყოლა, ასე რომ გილოცავ მე. მართლაც ძალიან კარგი ამბავია. ეს ახალო სიმღერა არის ძალიან, აი მე თვითონ ახლა ესეთი ჟანრის სიმღერა არ მიმღერია. ვის ეკუთვნის სიმღერა? სიმღერა არის ნიკოლოზ ლეჟავოსი, ჩვენი ამ ბენდის ხელმძღვანელი, ვინც შეკრიბა ეს ხალხი. მე აქვე დავასახელებ ამ თვითონ ამ სიმღერას, რა არის პრემიერასაც დღეს ვაკეთებთ, ეს ისე ოთარ რამიშვილის სიმღერაა. როდესაც შევხვდით ჩვენ მე და ნიკა ერთმანეთს, ესეთი წინადადება იყო რომ გავაკეთოთ ჯერ ისევ ძველი სიმღერა, შენ თუ გახსოვს თუ დღეს 20 წლის წინაც ფაქტობრივად, მაგრამ სულ ყოველთვის დაუღმაყოლო ფლებლების გზომა მაქონდა და აი როგორც იქნა ნიკამ ის ვერსია გააკეთა რომ თავს დავანებებ და ეს სიმღერა ალბათ იმედი მაქვს რომ მოეწონება და შეუყვარდებათ ისევ იმ ხალხს. კი ბატონო, ჩვენ ამ სიმღერას მოვისმენთ, კი ის ძველი ვერსია ჩვენს ტალღაზე ჟღერს და კიდევ რა მაინტერესებს იცი, ანუ ძირითადად ანუ ბენთან ერთად იქნება ანუ პროგრამაში ძველი სიმღერების განახლება, როგორც ხდება ხოლმე ზოგადად ეხა აი ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ბენდი შეიქმნა და ძირითადად ხდება ხოლმე ძველი სიმღერების განახლება. თუ ამ შემთხვევაში, თქვენ შემთხვევაში იქნება ახალი სიმღერა
სიმღერების, რომელიც პირადად თქვენთვის დაიწერება და შეიქმნება. ანუ როგორი ხაზით, როგორი გზით აპირებთ, რომ წახვიდეთ, თუ ვიცით უკვე? ანუ იქნება ახალი სიმღერები და ის სიმღერები, რომლებიც ჩემი შესრულებით ხიტები იყო და ხალხს უყვარდა, რამოდენიმე სიმღერა, ალბათ, რა თქმა უნდა, გავაკეთებ. რაც ვიცით, რაც გვიყვარს, თუმცა ახალიც იქნება. ბენთან ერთად გავაკეთებ ცოტა ახალი ვერსიით. დიდი დრო გავიდა უკვე, ხო? დაუშვათ ჰარალე მიმღერე 98 წელს, თუ 91 ერთი პირველი სიმღერა იყო. ამ სიმღერასაც გავაკეთებ ბენთან. ძალიან კარგი, საინტერესოა. კარგი, ორიოდე სიტყვით კლიპზე და სიმღერა რომ სტუდიაში დამზადდა. სიმღერა დამზადდა ვინილ საუნდის სტუდიაში. მის რეჟისორი არის არაჩვეულებრივი მუსიკოსი. ვალერი სარკისოვი, რომელსაც დიდი მადლობა მინდა მოუხადო აქედან კიდევ ერთხელ. ასევე ბიჭებს ჩვენი კლავიში არის კლავიშზე უკრავს ლევან გიგაური. ამ სიმღერაში არის დრამერი ბაჩო ამანათაშვილი, ბასი გიორგი მახარაძე. ეს აკუსტიკური გიტარა თვითონ ნიკალეჟავა და საყვირი ლევან გემოლარია. ამ ბიჭებმა მართლაც გულით აი რომ არ დაუზოგიათ თავი, ეს სიმღერა ერთ ამოსუნთქვაზე შეიქმნა სტუდიაში.